რუსი ოკუპანტების მიერ მართულ ხართების გაბმისა და საოკუპაციო ზოლის გადმოწევის შესახებ ჯელობდნენ ნინო შუბლაძის გადაცემა პოზიციაში რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის განცხადებით. მთავრობამ აუცილებლად უნდა შეისწავლოს თითოეული ოჯახის საქმე, რომელიც საოკუპაციო საზღვრის გადმოწევის შედეგად დაზარალდა. პაადა ზაქარიაშვილმა ყურადღება გაამახვილა სოჭის ოლიმპიადაში საქართველოს მონაწილეობაზეც. მისი თქმით, ოლიმპიადის დასრულებამდე საქართველომ არსებული მიდგომები უნდა შეინარჩუნოს. ამ მოსაზრებას არ ეთანხმება უმცირესობის წევრი გივი თარგამაძე. მისი შეფასებით, საქართველოს მთავრობა ასეთი ნაბიჯებით პოზიციებს ასუსტებს და ოკუპაციის თემას არ ააქტიურებს. უმრავლესობის კიდევ ერთი წევრის, გიორგი ვოლსკის აზრით კი საოკუპაციო ზოლის გადმოწევის საკითხი საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად უნდა განიხილოს. საოკუპაციო ხაზის გადმოწევა და უკვე 26 მაისის მომდევნო. მათი თავი ამოცანა ან გამოგვიყვანოს ყოფილიდან, ან დაგვსვან მოლაპარაკების მაგიდასთან საზღვრის სალაპარაკო, ეს გამორიცხულია. ეს არ მოხდება, იმიტომ რომ არანაირი საზღვარი არ არსებობს. ვინც ლაპარაკობს 200 მეტრ რაღაცა გადაიწია, 300 მეტრ რაღაცა გადაიწია, კარგად ურჩევ დაფიქდეს, საიდან გადაიწია, როგორ გადაიწია. კილომეტრებითა შემოსული რუსეთი და არამეტრობით. ამიტომ ძალიან მივაბარებთ ხელშეკრულებით დამატებითი მეტრიალები. ის ხაზი, რომელიც ჩვენ გვქონდა, ძალიან მძლავრი. იყოს ისეთივე მძლავრი და არა ჩავაჩუმოთ და არა ჩავკლათ იმისათვის, რომ რუსებს ესიამოვნოთ. ესეთი პოლიტიკა დეოკუპაციის პროცესს შეაჩერებს და რაც თავარია და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის, არ აღიარების პროცესსაც შეაჩერებს და დაიწყება აღიარებები საბოლოო ჯამში. ყველაზე ცუდი ის არის, რომ არა 200 თუ 100 თუ 300 მეტრით გადმოწევა, არამედ საზღვრის იქით. ამ დე-ფაქტო საზღვრის იქით დარჩა სარწყავი წყალი და დარჩა სასმელი წყალი. აი ამ თემებზე მოლაპარაკება არ წაიყვანოთ, თუ არ ილაპარაკოთ. საერთოდ ყველანაირი მოლაპარაკება შეაჩერეთ და ისეთივე მძლავრი ბრჭყალებში პოზიცია დაიკავეთ, როგორიც ჩვენ გვქონდა.